აბა მოდი დედასთან. გეცვას ეგ გეცვა, შეგცივდება ქარია. მოდი. მოდი. მოდი დედასთან აბა. დედაცი დედა დედა დედა. დედა მოდი დედასთან მოდი. მოდი მოდი მოდი. აბა მოდი. მოდი დედასთან მოდი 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 მოდი. კაცო. აბა დედა დედა. ნელა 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 ნიჩკა. ათი ათი ათნე ფატარი. ე მოდი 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 აბა აბა აბა. ვო ჩაი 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 ჩაი. ოპალე! ხათუ, მინიმჟესკენ ბობშარ კოცისნე ლევან. А? Води, ваче. Э, моди бебуста, не. Да се био, ту се био, да се био. Де, дадга дачи, дадга. Кучкаро, ну. Ватез. Э, моди, э. Аба. Э, моди бебуста, моди. Моди, ваче. Кача. ვაჩე რა შვები? ხო, კეიში შვები. დადი აბა ვაჩესთან. ე ვაჩესთან, ვაჩე. ხე, მიდი. დადიქი, დადიქი, დადიქი. წადი ვაჩესთან, ეგ არ გინდა. ბავშვი მაგას. ო, კაი ვაჩე გრები. დადი აბა ვაჩესთან, ვაჩესთან. ვაჩე მოკიდე ხელი დედო. ვაჩე ჩაცო ხათო მე ავჩო მინას, აცო. ო, არ არაცკინო. კაი, კიდე აბა დაი. ე აცო, რაცო ვაცე ხათო, აცო რა ხოჭი. ხათო. ხათო კჩიჭავდა სურა. ბავშვი. ა, უგე. ჰე, ჰე. ჰე, ჰე. მოდი, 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 მოდი. ჰე, წა, ჰე, ჰე, წადი ბებო, წადი. ვაჩე. ვაჩე, მოდი ბებო, მოდი, მოდი. მოდი. მოდი, მოდი, მოდი. აბა დაჩი, ეწავიდა დედასთან. ოპალე. ე, კიდე, კიდე ბებო, წადი, წადი. ოპალე. ჰე, ჰე. ოპალე. ჰე, ტაში, ჰე. ტაში. ჰე, იცეკვე ბებო, შინაორგილ, ჰე. შინაორგილ, ჰე, შინაორგილ იცეკვე, ჰე, და. ორგილ, ორგილ. Thank you.
ე მოდი ბებოსთან, მოდი, დაჩი. დაჩი ადეკი ბებო, ადეკი, ადეკი. ადეკი, აბა მოდი. ჰე, ჰე, ადეკი. ნელა, ნელა, ვაჩე, ვაჩე! ნელა, ნელა! ნუ ეჭიდავებიდე, კარგი. ეტკინება, ვაჩე. აჰ, კაი, შენიც წამოდიდე. აი ნეპურტი საგუბოა. ბაცა მომიღეთ წყალი? მოდი დედიკოსთან, მოდი. მოდი. მოდი დედასთან.